პოეტ ჯარისკაცს, რა მოგწერო ნუ გეშად ახლა. ან რა გიამბო საიმედო გასახარამბად. გითხრა დაღლილ ვაზს, რომ შეაწყდა ცრემლის მძივები, რომ ცხრა კარასაც გაუხშირდა რუხი სიზმრები, რომ მთებზე ხშირად წვება ახლა ავი ღრუბელი და აპრილებსაც აღარ მოაქვთ ნაზი სურნელი, რომ თუშის ქალი არ მიყვება წყაროსკენ ბილიკს, რომ თეთრ ვარდებსაც დაუკარგავს ეშხი და ხიბლი, რომ ნატყვიარში არ იფენენ ბიჭები ბალახს, ზღაპრულ მოყმეზე რომ არ ყვება არავინ ამბავს, რომ გაზაფხული აღარაა იმ ხვითოსფერი, შენ რომ დატოვე და იმედი რომ გქონდა ბევრი და მაინც მოგწ ბაღში ყვავის მუშის ხეები, ქარი ყოფილა ურჩი ფოთლის თურმე მრჩეველი. აგურის ქალი თავის რჩეულს ისევ რომ გელის და ნაოჭებმა დაუფარა ის ბროლის ყელი. ბრძოლამ დაგვღალა ქარის წისქვილთან, ამასაც მოგწვევ. მაგრამ ზღაპრები ოქროს თმიანზე არ გვინდა მორჩეს. პოეტ ჯარისკაცს რა მოგწერო გასახარამბად, ჩვენი ცხოვრება ახლა უფრო წააგავს სარკაზმს.